Mogu se vam imati me kopre bojsi gigilu cat acht gomas, Christi acht ga, da dres vi sa uvrev me წინა ცეცხლის შესახებ, რომელიც ესე მრავალ კითხვას მოიცავს და ჩემს ახალ ოთახში გადასაურებით, ახალ ოთახში ეს ხმაც აკუსტიკაც ესეთი დასახვეწია, მგონი ცოტა არ ვიცი ხო თქვენამდე როგორ მოდის და ამ ოთახიდან, ამ ახალი ოთახიდან მეგობრებო, მინდა დღეს წმინდა ცეცხლის შესახებ გესაუბროთ. პირველ რიგში გაჩვენებთ ვიდეოს, რომელიც აღმაფრთოვანებელია მრავალ მხრივ და ეხლავე მინდა მოგასმენინოთ აი ეს ამბავი. და შემდეგ განვიხილოთ თუ რა ხდება. მეგობრებო, დაიმახსოვრეთ კარგად, ეს არის გადარჩენის სიმბოლო იძახის. დღესაც აი ესე გული დამწა ერთხელ ერთ-ერთი ტელევიზიაზე წერა რომ რიტუალი შესრულდაო ცეცხლის გარდამოს წავიდე, როგორ უნდათ რომ დაამცირონ ეს ყველაფერი, მაგრამ როგორ უნდათ რომ დაამცირონ ეს ყველაფერი. აი დაიმახსოვრეთ თითოეული სიტყვა, განვიხილოთ. ვერავინ ვერ ეხისება ამის დამცირებას. ეს არის საერთებრივი ცეცხლი და ამას აი ეს ცეცხლი ყველა ადამიანის ცოტას დაწოს და განადგურებს. მაგრამ ვინც ამ ცეცხლის ქვეშ მოხვდება არაწმინდებით, იმას განადგურებს და მოსწოს. დაღმართა დაიფაროს ყველა ეს არის ჩვენი ცოდვის გამწმენდელი, ეს არის ჩვენი სიხარული, ესა ჩვენი ბედნიერება, ეს ცეცხლი და ეს არის ჩვენი ცოდვის გამწმენდელი, ეს არის ჩვენი სიხარული, ეს არის ჩვენი ბედნიერება და მერტვა ამ ცეცხლით აი გაანათოს მერტვა ჩვენი გულები და ჩვენი სულები გაანათოს მერტვა. მერტვა ამ ცეცხლის გაანათოს ჩვენი გულები და ნახეთ ეხლა უყურეთ რა მეგობრებო, რა ერთი სიტყვით აქ თუ არ არის, თუ არ გვაქვს ძალიან უცნაურ საკითხ საქმე. აი ამ პეპლებს ხომ უყურებთ და კარგად დააკვირდით, ეხლა დააკვირდით კარგად აი ამ სანთლებს რა ფერის ლენტები უკეთია. დააკვირდით. ქრისტიანსგა. ქრისტიანსგა. ხედავთ ხო? ხედავთ. წითელი და ლურჯი ასევე, ხო? ეხლა იცით რა მაინტერესებს უბრალოდ თქვენით რო გამოიტანოთ აზრი, თქვენით რო გამოიტანოთ აზრი, ეს რისი სიმბოლოები, ანუ მაინცამაინც წითელი და ლურჯი ლენტა უნდა ეკეთოს ამ სანთლებს, რითიც ჩამოიტანეს ვითომდა იერუსალიმიდან, ანუ წმინდა ცეცხლი, რომელსაც აშკარად ეთანხმებიან რა. აი უბრალოდ თქვენი აზრი მინდა მე ამასთან დაკავშირებით გავიგო. ჩვენ ქრისტიანები ვართ და ამ ცეცხლთა ყანისმცემლობას უკვე განვუდექით თუ კიდევ ცეცხლთა ყანისმცემლები დავჩით? ეხლა რატო გეუბნებით ამას მეგობრებო? ნახეთ, ეს წმინდა ცეცხლს, ეს ეგრეთ წოდებულ წმინდა ცეცხლს, რასაც უწოდებენ, ეს წმინდაც ამ წმინდა ცეცხლის შესახებ არ საუბრობს ქრისტე. ქრისტე საუბრობს ჩვენს გულებში ანთებულ ცეცხლის შესახებ. და როდესაც ტაძარზე საუბრობს ქრისტე, როდესაც ცეცხლზე საუბრობს ქრისტე და ეს ყველაფერი არის მოისაზრება ამ ყველაფერში მოისაზრებით ჩვენ, როგორც წმინდა ღმერთის ტაძარი და როგორც წმინდა ცეცხლი მასში ანთებული. აი ესენი როდესაც ამ სასწაულებით ჩვენ გვაბოლებენ იმიტომ რომ ის უნდა რა ქვია დაგვაშტერონ მაგ ხრივ, ანუ ნახეთ